გარემოს დაბინძურებისთვის ჯარიმები შესაძლოა გაიზარდოს. ინიციატივა გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტმა მოამზადა. გარემოს დაბინძურებისთვის ჯარიმას საწარმოები დღესაც იხდიან, თუმცა მას შესაძლოა კიდევ ახალი ფულადი სანქციაც დაემატოს. რაოდენობის ჯარიმის გადახდა მოუწევთ საწარმოებს გარემოს დაბინძურებისთვის, ასევე რა არის საქართველოს ჰაერის დაბინძურების მთავარი წყარო? ამ თემებზე სასაუბრო სტუდიაში თამარ ბუბაშვილი შემოგვიერთა. თამარ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ჰაერის დაბინძურებისთვის საწარმოებს შესაძლოა დამატებითი ჯარიმები დაეკისროთ. ფულადი სანქციები 10000 ლარიდან დაიწყება. პირველ ჯერზე დარღვევის შემთხვევაში საწარმოებს მოუწევთ 10000 ლარის გადახდა, მეორე შემთხვევაში 20000-ის, ხოლო მესამე შემთხვევაში უკვე 40000 ლარი იქნება ჯარიმა. უბრალოდ აქ მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, რომ ეს ცვლილებები, რასაც ჩვენ ახლა ვუყურებთ, არის ჯერჯერობით ინიციატივა იმისთვის, რომ ისინი ძალაში შევიდეს. აუცილებელია, რომ ჯერ მთავრობამ, შემდეგ პარლამენტმა განიხილოს, დაამტკიცოს და სწორედ ამის შემდეგ შევა ის ზალაში. ამიტომ შესაძლოა ამ პერიოდის განმავლობაში ეს ამ ინიციატივაში კიდევ გარკვეული ცვლილებები შევიდეს, თუმცა დღევანდელი დღის მონაცემებით ინიციატივა გამოიყურება აი ასე, ციფრები არის ასეთი, როგორც ჩვენ უკვე ვნახეთ. თუმცა როგორც უკვე ვთქვით, დღეს მოქმედი კანონითაც სხვადასხვა დარღვევისთვის საწარმოებს, ქარხნებს უწევთ გადაიხადონ ჯარიმები. ეს დარღვევები შესაძლოა ეხებოდეს გამონაბოლქვს, ნარჩენების მართვას და კიდევ ბევრ სხვა საკითხს. დღეს მოქმედი კანონით ჯარიმები გამოიყურება ასე: პირველ ჯერზე დარღვევისთვის საწარმოებმა 5000 ლარი უნდა გადაიხადონ, შემდეგ მათ ეძლევათ გარკვეული დრო ხარვეზების გამოსასწორებლად. თუ ხარვეზებს ვერ გამოასწორებენ, ამ დროში უკვე ჯარიმა იზრდება 15000 ლარამდე და მესამე შემთხვევაში დღეს მოქმედი კანონით ჯარიმა არის 45000 ლარი. და როგორც უკვე ვთქვი და კიდევ მინდა დავაზუსტო, ეს არის დღეს მოქმედი კანონით ჯარიმები, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ ინიციატივა, ახალი ინიციატივა შევა ძალაში, ეს ჯარიმები კვლავ დარჩება და დაემატება ის ჯარიმები, ის ფულადი სანქციები, რაზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. ჰაერის დაბინძურება არამხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიოში ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა, თუმცა დღეს მინდა, რომ ყურადღება გავამახვილოთ და შევაჯამოთ და შევაფასოთ სწორედ ის საკითხები, რაც ეხება საქართველოს ჰაერის დაბინძურებას. სპეციალისტები გამოყოფენ არაერთ საკითხს, რაც იწვევს საქართველოს ჰაერის, ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებას. ჩვენ ახლა ყველაზე ვერ ვისაუბრეთ, თუმცა რამდენიმე მათგანი მინდა გამოვყო. პირველ რიგში, რაც ჰაერს აბინძურებს სპეციალისტების თქმით, ეს არის ავტომობილები, ასევე საწარმოები. გარემოს დამცველები ამბობენ, რომ ერთ-ერთი მთავარი დაბინძურებელი არის მშენებლობები, ასევე ბუნებრივი კატასტროფები და გარდა ამისა სხვადასხვა ქვეყანაში არსებული უდაბნოებიც კი ახდენს გავლენას, თუმცა თურმე საქართველოში ჰაერზე და ჰაერის ხარისხზე. ცალ-ცალკე განვიხილოთ ეს მიზეზები მოკლედ. პირველ რიგში, როგორც უკვე ვთქვით, ერთ-ერთი მთავარი დამაბინძურებელი გარემოს, ეს არის ავტომობილები. საქსტატმა გამოაქვეყნა მონაცემები, რომელიც 2011-2017 წლის მონაცემებია და ამ ინფორმაციაში წერია, რომ ავტოტრანსპორტის გამონაბოლქვის შედეგად ჰაერში მავნე ნივთიერებების წილი არის გაზრდილი. ეს არის, როგორც უკვე გითხარით, 2011-2017 წლის მონაცემები, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ 2018 წლიდან უკვე დაიწყო ტექნიკური ინსპექტირება და შემოწმება ავტომობილების, თუმცა ბოლო ორი წლის, 2018-2019 წლის მონაცემები ჯერჯერობით ჯამებული არ არის. ამიტომ ბოლო ციფრი, რაც ჩვენ გვაქვს, ეს არის 2017 წლის მონაცემები და ამ მონაცემების მიხედვით ეს მავნე ნივთიერებების წილი არის გაზრდილი ჰაერში. გარდა ამისა, 2019 წლის მონაცემებით ქვეყანაში ავტოპარკის უმრავლესობა, დაახლოებით 90%, 2009 წლამდეა გამოშვებული, ხოლო იმ ავტომობილებმა, რომლებმაც უკვე გაიარეს ტექნიკური დათვალიერება, თითქმის 80%-ის ასაკი არის 10 წელი და უფრო მეტი. და სწორედ ამაზე საუბრობენ სპეციალისტები, რომ საქართველოში ავტოპარკი არის მოძველებული, აუცილებელია და სწორედ ამიტომ ხდება ჰაერის დაბინძურება. როგორც უკვე თქვით, დაბინძურების კიდევ ერთი მიზეზი, ეს არის საწარმოები. ეს პრობლემა განსაკუთრებით დგას რუსთავში, იმიტომ რომ იქ არის საწარმოო ზონა, არაერთი მცირე და დიდი საწარმო მუშაობს და მოსახლეობა უკვე წლებია აპროტესტებს. ისინი მათ აწუხებთ ცუნი, გამონაბოლქვი, კვამლი და ისინი ითხოვენ არა იმას, რომ საწარმოები დაიხუროს, არამედ იმას, რომ საწარმოებმა და ქარხნებმა იმუშაონ გამართულად და ქონდეთ ფილტრები. მსგავსი პრობლემა
პრობლემად გას ასევე გარდაბანშიც განსაკუთრებით იმ სოფელში რომელიც ესაზღვრება საწარმო ზონას მოსახლეობას აქაც იგივე პრობლემები აქვს სუნი კვამლი განსაკუთრებით ამბობენ რომ ქარის დროს მთლიანად აი ეს გამონაბოლქვი მიდის დასახლებული პუნქტისკენ ასევე როდესაც ჩვენ გარდაბანში ვიმყოფებოდით მოსახლეობამ გაჩვენა მოსავალი ხილბოსტნეული რომელსაც ადევს ნაცრისფერი მასა და ადგილობრივები გვეუბნებიან რომ აი ეს ნაცრისფერი მასა რომელიც ადევს და ჩვენ კადრებში ვცხედავთ ამ ხილბოსტნეულს ეს არის სწორედ ქარხნებიდან გამომავალი მასა და ისინი ამბობენ რომ არც ისე ჯანსაღია ასეთი პროდუქტი და რაც მთავარია ყურადღება უნდა გავამახვილოთ იმაზე რომ ეს არ არის მხოლოდ იქ ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემა იმიტომ რომ მოსახლეობის ნაწილი თავს იირჩენს ხილბოსტნეულის გაყიდვით და ეს პროდუქტი ნებისმიერი ჩვენგანის თითოეული ჩვენგანის სამზარეულოში შეიძლება აღმოჩნდეს. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის სამსახურში ამბობენ რომ მუდმივად გეგმიურად და არაგეგმიურად ხდება საწარმოების შემოწმება, რამდენიმე საწარმო არაერთხელ არის დაჯარიმებული, ასევე ხდება ამ დარღვევების გამოვლენა დაჯარიმება, თუმცა სპეციალისტები და გარემოს დამცველები ამბობენ რომ ეს ჯარიმები არის იმდენად მცირე, რომ საწარმოებს ასე ვთქვათ ურჩევნიათ გადაიხადონ ეს ჯარიმები, ვიდრე ძვირადღირებული ფილტრები შეიძინონ, თუმცა გარემოს დაცვითი ზედამხედველობის სამსახურში ამბობენ იმასაც, რომ ხშირ შემთხვევაში დარღვევა ეხება მაგალითად ასეთი მაგალითი მოყავთ, რომ შესაძლოა საწარმოს კონდეს გამართული თანამედროვე ფილტრი, თუმცა ეს დაბინძურებული ჰაერი საერთოდ არ მიდიოდეს ფილტრამდე და ისე იფრქვეოდეს ჰაერში. სწორედ და ასევე პრობლემა არის ნარჩენების მართვა. გარდა ამისა, როგორც უკვე თქვით, მშენებლობები არის პრობლემა ამ ჰაერის დაბინძურების და სამშენებლო მასალები, როდესაც ღია ცის ქვეშ იყრება. ამას გარდა ჰაერის დაბინძურებაზე გავლენას ახდენს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ მომხდარი ბუნებრივი კატასტროფები და რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ასევე ჩვენს ჰაერზე გავლენას ახდენს საჰარის, არაბეთის ნახევარკუნძულისა და შუა აზიის უდაბნოების მტკვრის მასების შემოჭრა საქართველოში და თურმე ეს მტკვრის მასების შემოჭრა რამდენიმეჯერაც კი შეიძლება მოხდეს საქართველოში. ეს დაბინძურებული ჰაერი გავლენას ახდენს გულსის ზარცხვა და სასუნთქიგზების დაავადებებს იწვევს, ზრდის ფილტვის კიბოს რისკს და ასევე გვაძლევენ გარკვეულ რჩევებს და რეკომენდაციებს, როგორ უნდა მოვიქცეთ ან როგორ უნდა გავხადოთ უფრო ჯანსაღი გარემო. მაგალითად, ერთ-ერთი საერთაშორისო რეკომენდაცია არის ის, რომ მოვერიდოთ საცობებში ყოფნას, რამდენად მოახერხებთ არ ვიცი, თუმცა ასეთი არის რჩევა. ასევე საწვავის ხარისხი, მანქანების გამართულობა, საგზაო საფარის მოწესრიგება, საწარმოების მაქსიმალური კონტროლი, ეს ამცირებს ჰაერის დაბინძურებას და ასევე მწვანე ნარგავები, რაც უფრო მეტი მწვანე ნარგავია, მით უფრო ნაკლებია დაბინძურებული ჰაერი და შეჯამებისთვის მინდა წარმოგიდგინოთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემები, რომლის მიხედვითაც პლანეტის 91% მოსახლეობის ცხოვრობს დაბინძურებულ გარემოში და სწორედ ამის გამო 2010 წელს 3 მილიონზე მეტი ნაადრევი სიკვდილი დაფიქსირდა. ამავე მონაცემებით 2016 წელს ნაადრევი სიკვდილის რაოდენობა გაიზარდა 4 მილიონამდე, 4 მილიონს გადააჭარბა და სპეციალისტები ამბობენ, რომ თუ ასე გაგრძელდება ჰაერის დაბინძურება, 2050 წლისთვის 8 მილიონზე მეტი ნაადრევი სიკვდილი დაფიქსირდება. თამარ, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა იმისთვის, რომ ძალიან მძიმე და კატასტროფულ თემაში უფრო დეტალურად ჩაგვახედე, იმიტომ რომ რაღაც დონეზე არა, უბრალოდ საჭიროა რომ ინფორმირებულები ვიყოთ იმისთვის, რომ სწორად ვიმოქმედოთ. ძალიან მოკლედ ვიტყვი ჯარიმებს, რაც შეეხება, რომ ეს მგონია რომ გარდა ჯარიმების გაზრდისა არის ელემენტარული სოციალური პასუხისგებლობა, რომელიც ვალდებულია ყველა მოქალაქე, რომ ეს პასუხისგებლობა გაიაზროს, გაითვალისწინოს და პასუხისცეს თანამოქალაქეებს. იმედი მაქვს რომ ეს ასეც იქნება. კი, საწარმოს დირექტორი სამ ქალაქში ცხოვრობს. ბუნებრივია.